აფხაზეთი საქართველოა. ასე ეწოდებოდა ღონისძიებას, რომელიც სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში არასამთავრობო ორგანიზაციამ სტუდენტური მოძრაობა რეფორმებისათვის მათემატიკისა და კომპიუტერული მეცნიერებათა ფაკულტეტის თვითმმართველობის დახმარებით მოაწყო. საქველმოქმედო ღონისძიებაზე ნაჩვენები იყო აფხაზეთში გალის რაიონის სოფელ დიხაზურგაში მდებარე წმინდა ბარბარეს სახელობის ეკლესიის ფოტოები. სწორედ ამ ტაძრის რესტავრაციისთვის საჭირო თანხის შესაგროვებლად შეიკრიბნენ ახალგაზრდები. დამსწრე საზოგადოებას შეხვედრის ორგანიზატორებმა სიურპრიზი მომზადეს და დარბაში დაახვედრეს 2016 წლის 17 დეკემბერს წმინდა ბარბარეს ხსენების დღეს გადაღებული და თოვლილი სოხუმის ფოტოები და აფხაზეთის სანაპიროდან ჩამოტანილი კენჭები. ახალგაზრდების მიერ აი ესეთი ღონისძიების ჩატარება, რომელიც მოუწოდებს ყველას, რომ მივაქციოთ ყურადღება იმ პრობლემებს, რაც დღეს უჭირს მართლმადიდებლობას აფხაზეთში და ეს ძალიან კარგი არის და მე როგორც სოხუმის უნივერსიტეტის რიგითი პროფესორი ცხადია მხარს უჭერ ამ ღონისძიებას, რადგანაც ჩვენთვის სწავლასთან ერთად მთავარი საკითხი არის აფხაზეთის პრობლემატიკა და საქართველოს იურისდიქციის მშვიდობიანი გზით აღდგენა აფხაზეთის ტერიტორიაზე. ეს არის საქველმოქმედო ღონისძიება, წმინდა ბარბარეს ეკლესიას უტარდება რესტავრაცია, ხოლო აი ამ რესტავრაციისთვის ვცდილობთ, რაც შეგვიძლია მინიმალური თანხებით, იმ თანხებით, რაც გაგვაჩნია, იმ თანხებით, რაცაც სტუდენტის რეალობიდან გამომდინარე შევძლებთ, შევაგროვოთ. ჩართულია სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ადმინისტრაცია, სხვადასხვა პროფესორები, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებსაც აქვთ სურვილი, რომ დაвихმაროთ წმინდა ბარბარეს სახელობის ეკლესიას რესტავრაციაში. სად ვარ ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია სტუდენტური მოძრაობა რეფორმებისათვის ბოლომდე ვიდგეთ ამ საქმის გვერდით. რა თქმა უნდა, ჩვენ გადავდივართ კიდევ ასპირად და ჩვენ ღებულობთ მონაწილეობას ამ ეკლესიის რესტავრაციაში. რესტავრაცია ფაქტურად გაჩერებული არის, რაც თანხები ჰქონდათ იქ ახალგაზრდებს, თლიანად ჩადებული არის გუმბათის გაკეთებაში, რადგან ჩვენ გვინდოდა ქართული გუმბათი ქონოდა და ფაქტურად უფინანსოდ დარჩენილი არიან ახალგაზრდები და ჩვენ რითაც შეგვიძლია ამას ბოლომდე გავაკეთებ და დავეხმარებით.